მედიატური პრომეთესა და სათაფლის განახლებულ მღვიმეში მედის წარმომადგენლებმა პრომეთეში მიწისქვეშა ტბაზე ნავით გასეირნების ახალი სერვისით ისარგებლეს. ჟურნალისტებმა სათაფლის ნაკრძალში დინოზავრის ნაკვალების საკონსერვაციო ნაგებობა, შუშის პანორამული გადასახედი და 70 სტუმარზე გათვლილი ახალი შუშის ღია კაფე დაათვალიერეს. მედიატური დაცული ტერიტორიების სააგენტოს ორგანიზებით მოეწყო. სათაფლისა და პრომეთეს მღვიმეები, რომელსაც საქართველოში ანალოგი არ აქვს, 2012 წელს უკვე 60,000-მა ვიზიტორმა დაათვალიერა. დაცული ტერიტორიების სააგენტომ მოაწყო მედიატური, რომლის ფარგლებში მედიის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს სათაფლიას ნაკრძალი და პრომეთეს მღვიმის 2012 წელს შექმნილი ინფრასტრუქტურა და ტურისტული სერვისები. ზოგადად ეს მედიატური მიმაჩნია, რომ იყო ძალიან საინტერესო, ძალიან შემეცნებითი ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის და მე ვისურვებდი, რომ ესეთ დატვირთულ რეჟიმში მუშაობაში ჩვენ გქონდეს საშუალება, რომ ხშირად გავიდეთ და დავათვალიეროთ ჩვენი ქვეყნის ესეთი საინტერესო ადგილები. იმერეთის მღვიმეებმა ძალიან დიდი პოზიტიური, ასე ვთქვათ, სიტუაცია შექმნა აი ამ ადგილებში, სადაც არის განვითარებული ეს ინფრასტრუქტურა, მოსახლეობა ავითარებს საოჯახო სასტუმროებს, კვების ობიექტებს, დასაქმებულია სხვადასხვა სერვისებს თავაზობს ტურისტებს. ჩვენ გადავწყვიტეთ მოგეწყო მედიატური, რათა ჟურნალისტებმა საკუთარი თვალით ნანახი ობიექტურად მიიტანონ, ასე ვთქვათ, მაყურებლამდე, რათა უფრო მეტი ტურისტი მოვიდეს.